ასეთი მშრალი ხმაונה იყოს. მე გითხარი თქვენ რომ ეს ქვესკნელიდან ამოსული ხმოვანება უნდა იყოს. კიდე ჯასუხ კახიძე, ხელოვანი რომელიც ქმნიდა მუსიკას და აერთიანებდა ადამიანებს. ერთი შეხედვით მკაცრი და ამავდროულად რომანტიული. Uamravi premiis da Gildos Plobeli, atasra samut da cametit lidan sakartolos sahemtipo simfoniuri orkestris samkhadro khemzvaneli da dirijori, shromis moqvare da momtkhovni. Tseli memtkiva da arvinzrevi da. Tken jamrteli khalsi. Martalian zime pirobebshi mushaovt, magram chven una gavagzelot chveni sakme. A es rogorts ari. Gavkhrit, rats ari egre. Povitvinot ekha mogtsemen sinakhes da gavagzelot. Arăzros are guvernul, dar ara profesionalist, ara mzat copnas repetiția ze, arțodnas, antsudat codnas, masalis. Ansamblul Schwitkac a zdamar sebeli uamravi sa estrado simgheris autori de șemsrule beligo. Misi muzica are ert cartul kinopil șișgheris. Ძირითადად და აფორმებდა იმ ფილმებს თავი მისი ბუნებიდან გამომდინარე ისეთ ფილმების გაფორმებას უკვეთავდნენ რაც უფრო სიმღერებთან იყო დაკავშირებული ფოლკლორთან იყო დაკავშირებული იცით როგორ მღეროდა და ნუ მაგას იყო როგორც თემზე წყალში რა ძალიან სწრაფად აკეთებდა ამას გართობას ეძახდა იმიტომ რომ თავის თავს კომპოზიტორად ართულიდა ამბობდა რომ კომპოზიტორი ვაგნერია და ეს ცხოვრება სიყვარულით სამსეა განსაკუთრებული პლასტიკის და ენერგიის მქონე დირიჟორი მაყურებელს სადირიჟორო პულტის მიღმაც აოცებდა. 90-იან წლებში მის მიერ ორგანიზებული საშობაო კონცერტები ყოველთვის სასიამოვნო მოგონებად დარჩა. Ra სიმღერასაც არ დაწერდა, ვთქვათ ახალგაზრდა. რატომაც ხვდებოდა ისე, რომ ფილარმონიაში ვიყავი, ან კონცერტი იყო რაღაცის და მე მოდი და სახში უნდა წამოვსულიყავით, ერთად მომდიოდი, ვთქვათ, მე ნახე, ახლა ნახე რა კაი სიმღერა, თუ მოგეწონება. Ну, არაჩული, აი, თითქმის პირველი მსმენელი ვიყავი მისი ყველა მისი სიმღერების. Რო გითხარ, რომ შენიშნებს ვიღებდით ხო? Არა, იმიტომ რომ მახსოვს, როდესაც ნანი რაღაც შენიშნას მაძლევდა, როდესაც ის იყო იქ უნდა დაანებე თავი ამბავს არაფერე პირიქით აი თქვენ ვერ წარმოიდგენთ ჩემთან რა დამოკიდებულება ქონდა აი მე მართლა აბოცი ამაყით უნდა თქვა სიყვარულით გავიხსენო მისი დამოკიდებულება ჩემ დამი და მე ვთქვა ეკაშენ ჩემი ჯილა ხარ ეს სულ მახსოვს მისი ინტონაცია მისი თითები როგორ მოძრაობდა ერთხელ ვთქარი მე ვთქვი ჯანო არ მოგწია აზრად რომ სუსაზღვარით იყო და ძალიან დაფასებული და არ გინდა წასეკ შეხვარგაში მე რო ქუჩაში გავიდა ჩემ მეგობრები რომ შეგენაცვალე ჯანო და გამარჯობა და ჩემი ვანიკო მაჭავარიანზე გიჟდებოდა ხო ერთად სულ ერთად მონდიოდნენ და მღეროდნენ და ანსამბლი შვიდკაცა ვინ ჩამოაყალიბა ეს იყო მარტო მუსიკოსი კი არ იყო ორგანიზატორიც წინ იყურებოდა 7 მარტს ჯანსუხ კახიძის სახელობის მუსიკალურ კულტურულ ცენტრში მისი გარდაცვალების 10 წლისთავისადმი მიძღვნილ კონცერტს ვახტანგ კახიძე უდირიჟორებს. ახალგაზრდა სოლისტის მიხეილ სულუხიას მიერ შესრულებულ ჰენდელის არიას მსმენელი პირველად მოისმენს და ჯანსუხ კახიძეს კიდევ ერთხელ გაიხსენებს. ქეფარე კაცი ვარ. უფრო რომანტიული, უფრო რაღაც საოცრად წინამდებობების დაპირისპირებების. Ალბათ მე ბევრი ნიღაბი მაქვს ხოჩურის. ძალიან ბევრი. და აი ამ ნიღაბის უკან არის ერთი სამყარო, რომელშიც არავის არ უშვა. აი მაშინ ვარ ბედნიერი იქ რო ჩავიკეტები ხო?